საქართველოს თავდაცვის უწყებაში განხორციელებული და მიმდინარე ტრანსფორმაციის პროცესი ქვეყნის უსაფრთხოების კუთხით არსებული გამოწვევები და ამერიკა-საქართველოს შორის არსებული სტრატეგიული პარტნიორობა. ამ საკითხებზე ისაუბრა თავდაცვის მინისტრმა ჯეიმს თოუნის ფონდის წარმომადგენლებთან. ფონდის გლობალური კვლევებისა და ანალიზის დირექტორთა საბჭოს წევრები რეგიონში არსებული გეოპოლიტიკური სიტუაციისა და რეგიონული უსაფრთხოების შეფასების მიზნით რეგიონული ტურნეს ფარგლებში სტუმრობენ. ჩვენ მიმოვიხილეთ რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო, განსაკუთრებული ინტერესი ჰქონდათ თავდაცვის უწყებაში მიმდინარე რეფორმების მიმართ. მინდა ვთქვა, რომ განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა იმან, რაც ჩვენ თავდაცვის უწყებაში ჩვენი შეერაღებული ძალების განვითარების კუთხით გავაკეთეთ და დღესაც ვაკეთებთ და დავსახეთ თანამშრომლობის უფრო ინტენსიური ფორმატი მომავლისთვის. ჩვენ ახლო მომავალში გეგმავთ ვაშინგტონში ვიზიტს, სადაც შესაძლებლობა გვეგნება ასევე ჩვენი დისკუსიები გავაგრძელოთ და თანამშრომლობის კონკრეტული გეგმები დავსახოთ. განვიხილეთ ბევრი საკითხი, მათ შორის საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესი, ამერიკის დახმარება სამხედრო შესაძლებლობების განვითარების კუთხით. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შესანიშნავი ხედვა გააჩნია შეიარაღებული ძალების მოდერნიზების მიმართულებით.